ერთ-ერთ ტაძარში მოსულს შეგხვდნენ ისეთი ახალგაზრდები, რომ რაღაც ტურნირი ჩატარებულა და უბრალოდ მისაბაძი ადამიანები არიან და ეს რეპორტაჟი რო არ გამეკეთებინა არ შემიძლია და ეხლა დანარჩენს თავად გიამბობდნენ ამის შესახებ თუ შეიძლება რომ გითხრათ უბრალოდ აი აქ რას აკეთებთ ესეც სპორტულ ფორმებში ბიჭებო რა. დიახ. პირველ რიგში დიდი მადლობა უფალს იმ ყველაფერთვის რაც დღევანდელ დღეს ჩატარდა. დღეს იყო სვანეთის ჩემპიონატი და 20 გუნდი მონაწილეობდა. ამ 20 გუნდში მოიხსენებათ ბევრი ისეთი დაზაბული თამაშები იყო და ფინალში შეხვდით ბეჩო იფარი და იფარის თემა გაიმარჯვა. ულოცავთ რა თქმა უნდა ჩვენს მოწინააღმდეგეებს, მან ღირსეულად იბრძოლეს მათაც და ჩვენ რა თქმა უნდა ჩვენ ბიჭებს პირველ რიგში ერთობით ეს ერთადგომით გავიმარჯვეთ, ეს მინდა აღვნიშნო. და მადლობა ღმერთს იმ ყველაფერთვის ამ ერთობისთვის და ეს ერთობით ყოფილიყავით. და ჩემპიონატის დასრულების შემდეგ კობა გიგლემიანმა თქვა ესეთი რაღაცა, რომ მისი ხელმოწერით რაღაც პატარა ფულად დაგვაჯილდოვა. და ჩვენ ბიჭებმა აგერ ერთად მოვილაპარაკეთ, მანამდეც ამოსულები ვიყავით, მოძღვარსაც ვესაუბრეთ მამა ექვთიმეს, რომელიც იფარში კერძოდ ზეგანში აპირებს დასახლებას, ესე დამკვიდრებას, ესე რომ ვთქვათ, კელის აშენებას სურს. და ჩვენ ვიფიქრეთ და მოვიფიქრეთ ბიჭებმა, რომ ეს კელი ეს აშენებაში პატარა წული შეგვეტანა. მადლობა ეს ფულადი თანხა გადაწყვეტეთ რომ შეგეწირეთ ტაძრისათვის. კი, რა თქმა უნდა, ეკლესიისათვის. დიდი მადლობა და რა ვიცი, აი მამაო თქვენ რამეს თუ დაამატებთ და რამეს თუ იტყვით. მე არ ვიცი, ესეთი შემთხვევები იმდენად იშვიათია ამ ბოლოს თუმეტეს რომ დაულოს ეს ბიჭები მიულოს უპირველეს ყოვლისა გამარჯვება, წარმატებები მინდა გისურვოთ მომავალში და მინდა რომ მადლობა გადავხადო თვითონ მათთაგანს, რამე თუ ესეთი შემთხვევები მართლა იშვიათი არის ხო და ეს სოლიდური თანხა რაც არის დაუთმის კედების მშენებლობას და სიკეთე მოგცეთ ღმერთმა, დალოცვი და გახარებული გავყოფოთ უფალმა ღმერთმა და წარმატებები მომავალში. Ai მადლობელი ვართ კობა გიგლემიანის, ვინც ამის ინიციატივაც იყო ეს და მე ამ ბიჭების მაგათი მონდომებით დღეს გახდნენ ჩემპიონები და თავიანთი ჩემპიონობიდან გამომდინარე გააკეთეს თავიანთი შესაწირი ეკლესიასთან მიმართებაში და რა მადლობა ისევ და ისევ ბიჭებს და ისევ სპონსორებს და ისევ ვინც ამ იმაში მონაწილეობას იღებდა ყველა იმ ადამიანს. ორგანიზატორებს რა თქმა უნდა. ანარჩენი ახლა ბიჭები რამეს თუ მართლაც მისაბაძი ბიჭები ხართ აი თუ რამის იტყვით კიდე რა ვიცი როგორ იფარის გუნდს გაუმარ! ჯავს! გაუმარ! ჯავს! გაუმარ! ჯავს! აი არ გასულა 5 წუთი და მეორე ადგილის მფლობელები მოვიდნენ ის ადამიანები მოზარდები რა ვიცი უფროსებიც არიან აქ მაგრამ ამოიტანეს შესაწირი იმისათვის რომ მეორე ეკლესიას დახმარებოდნენ და ეს ძალიან რაღაც მე არ ვიცი რაღაცა ღირსშესანიშნავი დღე არის დღეს ეს ვერ ვთქვი კარგად მოკლედ თუ შეგიძლია რომ გითხრა უბრალოდ დღეს რას აპირებთ ეხლა და ის მეორე ადგილის მფლობელები აქ წეღან იყვნენ ბიჭები რომლებიც აიღეს პირველი ადგილი და შეწირეს ერთ-ერთ მონასტერს თავის ხარეში საიდანაც არიან ეხლა თქვენ თუ შეიძლება რომ რატო გადაწყვიტეთ თქვენც ესე პირველ რიგში მაშინ დავიწყებთ იმით საუბარს რომ რა ვიცი მადლობას უხდით ამ ყველაფრის ორგანიზატორებს, სოფელს, ყველა გუნდს, ვინც აქ მოვიდა, ეს არ არის მარტო ფეხბურთი, ფეხბურთს უბნებშიც ვთამაშობ და უბნებშიც ხშირად გვიწევს თამაში რა. ეს არის პატივისცემა იმ ადამიანის მიმართ, რომელიც აღარ ყავს რა. იმის სულისადმი პატივისცემა, იმის ოჯახისადმი, სოფელისადმი და ყველა ახალგაზრდა, ვინც აქ მოვდივართ, პირველ რიგში ჩვენი ვალდებულება არის პატივიცეთ მაგ ყველაფერს. ამასთან დაკავშირებით კიდე ყველაფერი ისე იყო, როგორც საჭირო არის.
ძალიან მოხარულები ვართ იმით, რომ ამ ხელა ყურადღება მიექცია მაგ ყველაფერს, ბიჭები ჩვენ ყველა ბოლომდე ვიბრძოდით და ბოლომდე ისეთი რაღაცა გავაკეთეთ, რაც გულში გქონდა. გულში გქონდა ეს ყველაფერიც, იმიტომ რომ სიკეთე არის, სიკეთეებზე ბევრჯერ ვფიქრობ და ამაზე კარგ სიკეთეს არაფერს არ ვაკეთებ რა, არაფერს არ ვაკეთებთ ერთობით. ამოვედით აგერ ტაძარშიც მოვილოცეთ, გარკვეული თანხით დავეხმარეთ, რიცით შეგვეძლო და რა ვიცი, ვფიქრობთ, რომ ყველა ისეთი ბიჭები ვართ, რომ არა მარტო პოპულარობისთვის, არამედ იმისთვის ვთამაშობთ და იმისთვის ვაკეთებთ, რომ ადამიანებს პატივი უცეთ, პირველ რიგში ჩვენ თავს ვცეთ პატივი და მინდა რომ ყველას მადლობა გადაუხადო, წარმატება უსურვო, ხშირად იქნება და წელიწადში ერთხელ მაინც ჩატარდება ეს ტურნირი, უფრო გაფართოვდება და უფრო მეტი გაიგებს. მოკლედ ყველას მადლობას ვუხდი და ბიჭებს ვუხდი პირველ რიგში, ჩემ გუნდელებს, სხვაებს, ყველას რომ პატივი მიაგეს მაგ ადამიანს, ამ ოჯახს, ამ გუნდის ორგანიზატორს, ამ სოფელს და რა ვიცი ყველას რა მადლობას გიხდით ყველას მაგათთან ერთად და რა ვიცი ბიჭებო გენაცვალეთ მაო რაც შეგვეძლო არ დავიშურეთ დანარჩენს აგერ ჩემი ძმა ჩვენი გუნდის წევრი და რა ვიცი ყველაფერი იქით პირველ რიგში დიდი მადლობა მინდა რომ მოვხადო ბატონ კობას რატომ იმიტომ რომ მაგ ადამიანმა დააარსა ეს ყველაფერი რას დღევანდელ დღეზე ხდება და შარშან ჩატარდა პირველი ტურნირი და პირველი ტურნირის თასი ჩვენ ავიღეთ ბეჭელებმა და წელს წავაგეთ ფინალში წავაგეთ, მაგრამ ფინალიც მოგება არის. იმიტომ რომ ამ ტურნირში არავინ არ თამაშობდა ისეთი რომ მის მიმართ რამე ისეთი ქონოდა აი სპორტული აზარტი იყო მხოლოდ და რა თქმა უნდა ყველა ვაჟკაცს, ყველა იმ ადამიანს დიდ მადლობას მოვხდი, ვინც ამ ტურნირში საერთოდ მონაწილეობა მიიღო და საერთოდ ეს ლამაზად არის ჩამოყალიბებული ყველაფერი და მე მინდა კობას კიდევ დიდი მადლობა გადაუხადო იმიტომ ბატონ კობას რომ ეგეთი ლამაზი ეკლესია ააშენა დღეს ჩვენ მოვედით ზოგადად მორწმუნე ხალხი ვართ სვანები და გვიხარი ეგეთი რაღაცის საშუალება გვაქვს ეკლესიას დავეხმაროთ და ყველაზე დიდი დახმარება რაც იქნება ჩვენგან ეს არის ეკლესიის მიმართ დახმარება იმიტომ რომ ეკლესია ჩვენი სარწმუნოება არის და ჩვენი ქრისტიანული მოვალეობა არის ეს და დიდი მადლობა პირველ რიგში ამ ბიჭებს, ჩემს ბიჭებს, მე არ მითამაშია დღეს, მაგრამ მთელი გულით და სულით დავიხარჯე, იმიტომ რომ ემოციებში ვიყავი ამ ბიჭების ბალიჟიკობაში და დიდი მადლობა ყველას საერთოდ ეს საქციელი იმიტომ გავაკეთეთ, რომ სხვა საქციელი უკეთესი არ იქნებოდა ამაზე რა. მადლობა ძალიან დიდი. ერთმა დალოცოს, ნამდვილად პირველ რიგში ბატონი იაკოვი, რომელმაც ამ ტურნირს საფუძველი ჩაუყარა, ვახო ფანგანის ტურნირი, რომელიც შარშად ჩატარდა პირველად, წელს მეორედ და ამ ახალგაზრდებამ მიიღეს მონაწილეობა და რა თქმა უნდა ეს შეჯიბრი იყო სიყვარულისა, ერთობისა იყო და პატივისცემა იყო ამ ადამიანის სულისათვის და მისი ოჯახის მიმართ და ამ სოფლის მიმართ და საერთოდ და ამათი გადადგმული ნაბიჯი რა თქმა უნდა ძალიან სწორი და მართებულია და სამაგალითოა ყველა ქრისტიანი ადამიანისათვის, რამეთუ მათ თავიანთი შრომით, ამ ფიზიკური დატვირთვით შემდგომ ესეთი დიდი მოწყალება გაიღეს ეკლესიის მიმართ და თვითეულმა არა მარტო ეკლესიის შეწირის თვითეულმა თავიანთი ეს სული საუხად გააკეთეს თავიანთი ოჯახის ბედნიერებისათვის გააკეთეს და რაც ყველაზე მთავარია რისთვისაც ითამაშეს და რისთვისაც ჩატარდა ეს ყველაფერი ვახო ფანგანის სული საუხად იქნება და რა თქმა უნდა ყოველთვის ეკლესია იხსენებს ამ ახალგაზრდა ადამიანს რომელიც ტრაგიკულად გარდაიცვალა და ჩვენც ყველანი ამ ახალგაზრდთან ერთად არ დავიშვიდეთ ძალას, ლოცვას, მსახურებას რომ მისი სულისთვის საუხი ყოფილიყოს ეს ყველაფერი. მე თქვა დაგლოცოთ ახალგაზრდებო, მე თქვა შეგიწიროთ და თქვენი ცხოვრების მანძილზე წარმატებული ყოფილიყავით სულიერად და ფიზიკურად და თქვენი ოჯახები დალოცული და გახარებული ყოფილიყოს და თქვენი შთამომავლობა და მომავალი ყოფილიყოს ღირსეული, ქრისტიანული, ქართული სულისკვეთები და ღირსეული მამაკაცები და ვაჟკაცები. დაგლოცოთ და გაგახარდოთ. დალოცოს მეთ. ბეჭას გუნდს გაუმარ! ჯოს! გაუმარ! ჯოს! გაუმარ! ჯოს!